господа. Господин Гладни! Maria,
ჩემი ანჩელი ბავშვობიდან იწყება. თუმცა მაშინ ამდილად ვერ ვაცნობიერებდი, რომ მსოფლიო შემოქმედთან მქონდა საქმე. ის უბრალოდ ჩემი მეგობრების მამა იყო. და რაც უფრო დრო გადის, ახლა ვხვდები რამხელა ბედნიერება მასთან ურთიერთობის. რამხელა ბედნიერებაა, როდესაც სხვადასხვა საკონცერტო დარბაზში ესწრები მის მუსიკას და ხედავ, როგორი აპლოდისმენტებით და ოვაციებით ხვდება მას პუბლიკა. რამხელა მნიშვნელობის არის მისი მუსიკა მსოფლიოსთვის. და სიამაყის განცდაც საოცარია. როდესაც შენ ხვდები, რომ იმ ქვეყნის შვილი ხარ, სადაც გია ყანჩელი დაიბადა. Titkos kacherta. Taro.